ჩვენ წავით ხალხო პარკში. აია. არა, გაიარეთ, რა. როზე ყურაგი. აცული გადადირია ის. რაღაცები ცვია ხო? აიღე. რა მოხდა? დაუვადა. რა? რა ჩაგვიშე წმოი. ამპერსი და ეს. ამპერსი იყო? ამპერსი რა უნდა? ჰა? ამპერს რა უნდა? ბაქში მიდიოდა და იქაც ჩანახეთ რა თხლა დაცვე რა ვიცი. მეშინი არ ვარ შეცივე. შიგნითაც მაიკაცვია და ზემკლავიანთან. უთხარი კიდე რამე ჩაიცვი მეთქი. კრაზანა. კრაზანა. ой. Треба ხალხო პოლიცია. სასწრაფოა. კიდე პოლიცია. შევებული ამბები. ახლა ფორმიანი ადამიანი. ვაუ. შანსაძირს ეკდო. და ავიღეთ აი ამის ქვეშ ეგდო და იქ ჩამოვკიდეთ, რომ იპოვოს გოგო. აი, სავარაუდოდ მაგისი იყო. შედი და შენ. ფარაჩილში. ვიჭადებს და უნდა დავაკეთო ოსპის სუპი. ოსპის სუპი? ხო. რა გაიგე მესაური? გალერი, ხო. დავიებ შევჭამო. სულ რა ეცუკე? ეს გამოიღე. ეს მოსტენ გიზნება? არა, იქ აბარა იქ. გადე? რაიმე? წყალი იქნება. მარტო წყალი? სარი ეს წყალი, ხო. კრემი მას ვაკეთებ წყალს, წყალს. მოიწევა სტაბილო კომბოსტო რაღაცა. კომბოსტო არა ისა. ეს ვიხრა გამოს. მე. იქნებ ფურტების პირამიდა. შენ ხარ პირამიდა. მიდი შემოიტანე სტაფილო. არ უნდა გათვლა შემოიტანე. ვირო სტაფილო. შევაგდიმა რა და სტაფილო. რას სტაფილო ევინი გამასადარი. რაცუნე სტაფილო. ერთი სტაფილო. ერთი იყო ძნიში რომ ვიხმარებდი. ხახვია, ხახვი ბევრი გვაქვს მე სულ. სტაფილოსკონდა. ნაცე, გათო. მუშინას ვიყიდე. Lewy kapciu.
ისეთია მოგესალმებით ძვირფასო. ყველას მოგესალმებით ასევე. საშუალოდ რამდენჯერ მიირთმევთ დღეში და რამდენ გრამს ან კალორიას ექვსის მერე ალბათ აღარ მიირთმევთ ხომ და ურს თუ იღებთ ამას კომენტარის სახით არ ვუპასუხე, რადგან მინდოდა ვიდეო ჩამეწერა. აქ მაქვს ოსპის წვნიანი, სტაფილო აღარ მქონდა და ფერზეც ეთყვა მას ამეზარა. ამ სიცხეში მაგაზე წასვლა, რატომღაც დარწმუნებული ვიყავი რომ მქონდა და რამდენიმე დღეს წინ ვიყიდე და თურმე აღარ მქონია. მოკლედ, გადავიდეთ მთავარ საკითხზე. დღეში რამდენჯერ მივირთმევ? გაჩნია დღეს. მაქვს ხოლმე ძირითადად, მოდი ასე ვთქვათ, ძირითადად ჭამ 3 ჯერ, ანუ საუზმე, სადილი და ვახშამი და მაქვს 2 წახემსები. მაგრამ ასევე მაქვს ხოლმე პერიოდები, როცა არ მინდა ეს საუზმე, სადილი და ვახშამი და მინდა რომ მთელი დღე ესე ცოტ-ცოტა ვჭამო და მაშინ ვჭამ უფრო მეტჯერ. აი მაგალითად დღეს მაქვს ასეთი დღე, სულ ცოტ-ცოტას იქ ალუჩა ვჭამე იქის და ანუ აი სერიოზულად რო დაჭრა და ჭამო, ესე არც მიჭამია. ხო, ეს 2 უკიდურესობა მაქვს, ასე ვთქვათ. ადრე საერთოდ არასოდეს არც სადილობდი, არც საუზმობდი და ყოველთვის ესე მქონდა მიშვებული კვება, მაგრამ ეგ კარგი არ არის. იმიტომ რომ სულ უფრო და უფრო მეტი გინდა დროში და ეს წახემსებები ისეთი ხდება, რომ ანუ გაცილებით მეტი გამოდის კალორიულობის მხრივ. რაც შეეხება კალორიას, ეხლა მე არ ვითვლი. კი, მე აბსოლუტურად ყველაფერი ვიცი კალორიულობაზე, მაგრამ გონებაშიც კი არ ვითვლი, იმიტომ რომ ჩემზე ძალიან ცუდად მოქმედებს კალორიების თვლა და მაგან 2 სერიოზული უკანსვლა გამოიწვია ჩემი და თან აი ერთი ბოლო მქონდა თითქმის 6 თვიანი. შესაბამისად აქედან გამომდინარე კალორიებს არ ვითვლი, უბრალოდ ორგანიზმს უსმენ, ანუ ჭამ როცა მშია და რო დავნაყრდი ვჩერდები. ხო, და ღამე არ ვჭამ. ღამე არ ვჭამ იმის მიხედვით დილას როდის ვიწყებ. მე ადრე ვიღვიძებ ხოლმე და მაგის მიხედვით, ანუ გაღვიძები და სადღაც 1 საათში ან 2 საათში ვჭამ. ნუ პატარა სახლის საქმეები, ცოტა მოწესრიგდები რაღაც და ეს დრო გავა და თან შიმშილის გრძნობასაც იგრძნობ, მოვა შიმშილის გრძნობა და მე ვჭამ. საღამოს ძირითადად სადღაც 6, 7, 8-ის მერე უკვე ვცდილობ არ ვჭამო. თუმცა ვცდილობ რომ ბოლო კვება 6-ზე იყოს, მაგრამ თუ დილას უფრო გვიან დავიწყებ, მე არ მშია. და შესაბამისად ძალით არ ვჭამ. ანუ ისევ და ისევ იქიდან გამომდინარე, რომელ საათზე ვიღვიძებ. ეხლა ზაფხულში უფრო ადრე მეღვიძება. ხო. აი ასეთი არის ეხლა მოცემულ მომენტში ჩემი კვება. ეს რაღაცა ძალიან არ მიყვარდა ხოლმე. და გემო რომ გავუგე ყველა საკვების ლეგალიზება რომ მოვახდინე, კაი და ცუდი პროდუქტები რომ გავაქრე ჩემი ცხოვრებიდან და ჩემი გონებიდან, რომ გამდევნე. ანუ ხა ვიჩვენების მესაჭმე შემიძლია ვჭამო. ახლავე დღესვე და საერთოდ აღარ მაქვს რაღაცა, ხო, ადამიანს გონია რომ სულ გენდომება, რომ ჩიპსები, შოკოლადები, ტორტები და ესეთი ძალიან მაღალ კალორიული საკვები არ გენდომება. ანუ ეგაი თავიდან, როცა მონატრებული გაქვს. ეხლა ყოველ დღე ვერაფრით ვერ შევჭამ, თაშე აი რო არის ხოლმე ან ახალი წელი ან აღდგომა რაღაცა, ჭამ რამდენიმე დღე მიყოლები ამ ძიმე საკვებს და მე რა მომენტი მაქვს ხმიცი, აი ვცნობ ხოლმე ჩემს ორგანიზმს როგორ ენატრება ეს უბრალო გემრიელი საკვები, რომელიც თან ამავდროულად ჯანსაღიც არის. ამიტომ მე რას ვამბობ? ჯანსაღი იწყება არა საჭმლიდან, არამედ აზროვნებიდან. ანუ შენ თუ აქ მენტალობა არ გაქვს ნორმაში და ფორმაში, ანუ ჯანსაღი ვერ იქნება შენი კვება, რაც არ უნდა ჭამო, რაც არ უნდა სუფთად ჭყალებში იყვება. პირველ რიგში მენტალობა უნდა იყოს ჯანსაღი და მე არის ეს შესაძლებელი და მე ამაში ძალისხმევა კი არ გჭირდება, თავს კი არ აძალებ დაიძულ. ანუ თავისით მიდის ორგანიზმი აქ, ხვდები? ანუ თავისით იცვლება გემოსახქმა რეცეპტორები, იგივე გინდება უფრო მეტი მაგალითად სითხე მიიღო, წყალი დალიო, ხო, აი ორგანიზმი არის ბრძენი, თვითონ მიყავ ხარ. ოღონდ აი ეს რაღაცა მომენტი, როცა საერთოდ აქ დაკარგული სინქრონი, ხო, გონებას და სხეულს ერთმანეთთან, ანუ არ უსმენ.
ან აშიმშილებ, ან მიყავს იმ მდგომარეობამდე, რომ უკვე აღარ შეგიძლია და მუცელი ტკივა დისკომფორტი გაქვს, ანუ არ უსმენ ორგანიზმს. და დარღვეულია ცხადია, მაგრამ რაცა დიდი ხნის განმავლობაში ცდილობ, მე აღდგება ეს ჰარმონია. და მე ეს არის ძალიან სასიამოვნო და თან ძალიან საინტერესო პროცესი. თუმცა კი, არ არის ხანმოკლე და ესე უცებ რა გვინდა ხოლმე შედეგი ეგეთი არ არის და ძალიან დიდი მუშაობა ჭირდება და ძალიან რთულია, იმიტომ რომ იქ ოჯახი გაქვს, შვილები, მეგობრები, საქმე, სამსახური, 1000 რაღაცა ცხოვრება არ ჩერდება იმის, რომ ეს რაღაცა ერთი პრობლემა მოიგვარო. არა, აი ამასთან ერთად უნდა გააკეთოს, ვიცი რომ ძალიან რთულია, იმიტომ რომ მე თვითონ გამოვიარე. ჩემო ტკბილებო, ეხლა წავიკითხოთ კომენტარები. ვაიმე, ბონი და იკა და ბონი და იქ. მე ცოდოა დასვი, ნახე ხელი როგორ საცოდავა და აქ-იქი და დასვი გიხოცები რა. ძალიან ეშინია. ნახე როგორ კანკან. არა იყვანო ხოლმე აივანზე ხელში. აქ ძალიან ეშინია. გონია რომ გადააგდებენ. ზოია მშვიდობიანი და ბედნიერი დღე ნინიო, მადლობა ჩემო საყვარელო და ძვირფასო დღე მშვიდობისა ხათუნა. ციცი დილა მშვიდობისა ჩემო ლამაზო ბედნიერი წარმატებული დღე მიყვარხარ. მე ძალიან მიყვარხარ ძვირფასო. ირმა დღეს ისეთი ტკბილი და ხრუსტი მიმოიტანა ჩემი სისუსტე რომ არის თან ორივე ერთ დღეს რომ დაემთხვა შეგერგოთ მე ძალიან მიყვარს ეგენი და რა ვიცი აი ძალიან სიამოვნებთან მიხარია რომ ჭამ და თან იცით როგორ ჭამ მე ვაკონტროლებ ჩემ ცხოვრებას და არა ის ანუ აი ეს პერიოდიაც მქონდა, იმან გაიარა და ისე მიხარია ძალიან. შეიძლება ვიღაცას სასაცილოდ მოეჩვენოს, მაგრამ ჩემთვის ეგ ძალიან დიდი რაღაცა არის. სულრელა, გემრიელი იქნება, რაც გააკეთებ და წმნეული ვარ, სუპერ კულინარი ხარ, ვაიმე, ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო. ოსპისოლადებზე ფქვილი არ უნდაო, ბევრმა მკითხა, ეგ მე არ უკეთებ ფქვილს, საერთოდ არ იშლება, ის საერთოდ ძალიან კარგი გამოდის. შესაბამისად რა ვიცი, შეგიძლია დაამატოთ, მაგრამ აუცილებლობა არ აქვს. ციცი, და თუ ფქვილს დაამატებთ, ის დაჭირდება სოდა. ციცი, მიყვარხარ ნიღამეც რა ლამაზია კიკვიძის ბაღი, ერთ რამე დღეს მან ყოფნა. კი, ძალიან მიყვარს. ბებე, მეც ასეთი პრინციპი მაქვს. მირჩენია ჩემი თავის უფროსი მე ვიყო და მხოლოდ საყვარელი საქმით ვიშოვა ფოლი, ხო? მირჩენია იყოს ცოტა, მაგრამ მირჩენია იყოს იმითი, რაც მე ძალიან მიყვარს. ნანა საოცარი გოგო ხანი, მადლობა ძვირფასო. ფატი საყვარელი გოგოები ხართ ჭკვიანი ბიჭები ყავს ევიტო საოცარი ფერია ხარ ეგრეთმები გადაწეული გიხდება. მადლობა საყვარელო. მართლა ქრა პატარა იყო. ვანა ცოტინდერი ვიდეო ეს. ირმა ჩემი ლამაზი და ტკბილი გოგონებიო. ნანიკო, როგორი ღრმა ხარ, რა ცოტა ფიქრობ შენსავით, წლებია გიყურებ, თითქოს ჩემი გულიდან ლაპარაკობ, ღმერთო. როგორ ბედნიერი ვარ, რომ აი ასეთი ადამიანები მიყურებთ. აი ვისაც შეგეძდათ, რომ ჩემი სული დაინახოთ. საოცრებაა. ნეკო მოდი ნეკოს დავითხავ მარტო მეც ვერ გითხულობ. ერთი წელია რაც გიყურებთ და სულ მინდა კითხვა და მერიდება ეგლია თქვენი ვინ არის და კვირიკე რატომ გიწერიათ ქობულეთიდან ხართ მე ჩაქველი ვარ დეიდა არის ჩემი და კვირიკე მიწერია იმიტომ რომ კვირიკაშვილი არის ჩემი გვარი კახეთიდან ვარ ლაკოტეხიდან და კვირიკაშვილი ანუ მამა ჩემი სულ იცახდა რომ კვირიკების თამამავლები ვართ ჩვენო და რომ მინდოდა რაღაც შემოკვირიკაშვილი რაღაც ძალიან გრძელი მეჩვენებოდა ნინი კვირიკაშვილი ბლოგს არ მინდა რა სიგზეა ჯერ ეს არ არის მოკლე და ახლა რამ სიგზე და ამიტომ ნინი კვირიკე ლელა ჩემო საყვარელო რა კარგად ხსნი ყველაფერს ყველას სულსა და გულს ეხები ისეთ ყურადღებით გისმენდი სიტყვები არ მყოფნის როგორ მიყვარხარ აქ სახელს ვერ კითხულობ. ასე წერია. ნინი გისმენდა სიამოვნებს, კარგი ფსიქოლოგი ხარ, სწორად გადმეთ რომ ყველა გრძნობა სუფთა ცხოვრებით იცხოვრო შეძლების დაგვარად. შვება მოაქვს ამ სისუფთავეს. მადლობა. შენ რომ ასეთი კარგი ადამიანი ხარ, ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო. შენ რო ხარ ასეთი კარგი ადამიანი, იმიტომ რომ თუ ადამიანი თვითონ არ არის ასეთი, შენ ვერ დაგინახავს, არ არსებობს. ცუდებს დაინახავს და კარგს ვერ დაინახავს. ასე რომ მადლობა შენ.
ლელა რა ლამაზი ხარნი როგორი ყოხდა ფიგურა გაქვს ლამაზი წვრილი წელი ყველაფერი გიხდება რასაც იცვამ ვაიმე ძალიან დიდი მადლობა საყვარელო ეგ ერთის მხრივ პლუსი არის ესეთი ფიგურა მაგრამ მეორეს მხრივ მინუსიც არის იმ თვალსაზრისით რომ ძალიან სიგამხრივ ჭირდება ჩემნაირ წანს ანუ ხო არიან მაგალითად ფიგურა ვაშლი ეგრეთ წოდებული რომელსაც აქვს მუცელი მაგრამ ფეხები აქვს წვრილი აი მაგ ადამიანებს შედარებით მეტი რო იყვნენ, აი ზემოდან გაშვებულს ჩაიცმევენ და გაცებით გამხდარი ჩანენ. ანუ ისეთ ფეხები აქვს წვრილი რა და მე ფეხებია ტრაგი მაქვს ყოველთვის ხო და ცოტა რომ მოვიმატე რაღაც კატასტროფულად ჩანს. ერთხელ იქ მივდიოდი, ხო იცი სხვაზე უფრო აღიქვავს ადამიანი ვიდრე საკუთარ თავზე. იმიტომ რომ საკუთარ თავს მაინც სულ უყურებს და ერთხელ იქ მივდიოდით დასავლეთში და აი იმებს რო ყიდიან რა ქვია ეს რო იქნებენ ნაზუქებს აი ესე რა ქვია მაგ ადგილს აი მან რო გავიარეთ ერთი ქალი იდგა ესე 55-60 წლის იქნებოდა ზუსტად ჩემნაირი ტანი ქონდა ოღონდ ალბათ ერთი 165 სანტიმეტრი იქნებოდა და ერთი 90 კილო ალბათ რა და ანუ იმდენად დიდი იყო მაგრამ ანუ წელი მაინც წვრილი ქონდა და ქვედა ქონდა აი ხო და მეთქი აი ნინი შენ არ შეიძლება რომ გასუქდე იმიტომ რომ აი ძალიან არაპროპორციონალურად ზემოთ მაინც ცხელი ხარ უფრო ანუ ვიდეოში უფრო გამხდარი შენღარ ყოველთვის იმიტომ რომ ზემოთ მაინც ცხელი ხარ მაგრამ ქვედა ნაწილი რა ხო და როცა მაღალიც არ ხარ ანუ სულ ითხოვს ეს ფიგურა რომ ფორმაში იყო მაშინ როცა სხვა ფიგურები უფრო პატიობს ასე ვთქვათ ბჭყალებში ლელუ ლამა გოგოებო ლამაზებო მიყვარხართ მადლობა ძირფასო ევიტა რა საყვარელი ხარო ლელუ მადლობა ნატონი როგორ გიხდება მასე თმა ესე გაკეთებული აი მერვე კლასელ გოგოს გავხარო ძალიან დიდი მადლობა როგორ მქონდა აქ თმა აწეული არა ეს მქონდა მე მგონი ნაწნავი ხო ეს უკარგესი ადამიანი ხარ ნინდა თან უმაგრესი კულინარის ვაიმე ძალიან დიდი მადლობა ლასტალეშნიცას თუ გააკეთებ ზევით ღია თაროებიც გააკეთებ ძვირი არ დაждდება და ძალიან გამოგადგება დროებით მაინც თან ძალიან ლამაზი გამოდის ღია თაროები და ტევადია ღია თაროებს ვერ გავაკეთებ ძვირფასო აქ თუ გავაკეთებ დახურული თაროები უნდა გავაკეთო რატო ახლა ღია თაროებზე აი აქ ხო გამწოვი არ არის და გამწოვი რო არ ჯერ ისედაც აი მტვერი შემოდის დილას რომ მოიწმინდება საღამოს უკვე ისეთი მტვერია მეტი არ შეიძლება და ახლა შენ წარმოიდგინე პლუს აქ საჭმელს მე ხო ხშირად ვაკეთებ და ესე იგი გარეთ რაც დევს ყველაფერი იფარება აი ამ რაღაც ცხიმიანი მტვრით და ანუ ვერ დადებ ვერაფერს გარეთა იმაზე რა ანუ ძალიან არაპრაქტიკულია და შესაბამისად უნდა გავაკეთო თუ გავაკეთებ დახურული თაროები ხო, ნათელა, გადახურული ბაზარი დაიწვა, სადაც ტანსაცმელი, ფეხსაცმელი და ასევე აგრარულიც იყო, ხოლო გლეხები, სადაც ყიდიან ბოსნეულს, იქ არა. ბაზრობა ამ შაბათ-კვირას ისევ იყო, ეს ბაზრობა მიმდებარე ტერიტორიაზე, ისე გამიხარდა, ესე იგი, ეგ ბაზარი ისევ იქნება, ანუ გლეხები სადაც ჩამოდიან ხოლმე თავისი მოყვანილი, ვისაც გამოაქვს. თამი, აუნინი, როგორი ბრწყელი მუცელი გაქვს მეც მინდა. ორასაყვარი ხარ, ბრწყელი მაქვს დილას. ეხლა რაღა ბრწყელი მაქვს ნაჭამ ნასვამზე. ანუ შედარებით მაინც ბრწყელი მაქვს, იმიტომ რომ ანუ აგებულება მაქვს თვითონ ესეთი. მაგრამ აი, ნუ ეხლა ნახე? ნუ მაინც არის, მუცელი არის. ჩვენ კიდე დაკლება მინდა კარგად. რომ მუცელი არ იყოს. ლელო ბედნიერი დღეს საყვარელო, კარგად ვარ შენო, მეც კარგად ძირფასო. ესე იგი ჩემი ტატიანა. აუ, ჩემი გამოცხარი ლობიანი და ნახო. ლობიოს ჩანგრით ჭამდა, პურს თალკე ვაყოლებ ხოლმე. გაურბიან ერთმანეთ, მეც იმას ვაბრალებ, რომ ბევრსებ, ხო. ანუ ეგ შეცდომა დამემართა, რომ ანუ ცომი გავაკეთე ძალიან ჩვილი, ძალიან თხელი და ლობიო გავაკეთე, ჩავუდე ბევრი და თან ცოტა მეტი ქონდა წყალი, ანუ სითხე ქონდა რა, ამეტი. უნდა გადამეწურა ეგ წვენი და თუ რამე მე დამემატებინა რა და ზედმეტი სითხე ქონდა და ეს ცომი იყო თხელი, ესე ნაზი ცომი იყო რა და იმაგიტო მოვიდა.
ნატონი ნიგილოცა გიორგობას გფარდე წმინდა გიორგი შეგეწიათ მისი მაზლი და ძალა გუშინ შენს შემდეგ გავაკეთე ალადები კოტლეტებსაც მოვამზადებ ღმერთმა ჯანი მოგცეს ნინი ოქროს ხელება ბევრი ცხიმის გარეშე გაკეთებასაც სწავლობ შენგან მადლობა გემრიელო გოგო ხელი და გულიცხომ გემრიელი გაქვს აი მე როგორ გამახარე როგორ ჩავტკბი როგორ გაბედნიერდი ძვირფასო რა მაგარია და კარგია ხო აი ზედმეტი ცხიმი რეალურად აბსოლუტურად არაფერში არ არის საჭირო თვით სასარგებლო ცხიმიც კი ზედმეტი არ არის საჭირო იმიტომ რომ ძალიან მაღალ კალორიულია და შეიძლება მაგალითად ადამიანს ეგონოს რომ ჭამს უბრალოდ კიტრი პომიდორის თვალზე იმდენი ზეთი მოასხას რომ აი უდრიდეს რა ვიცი ჯანკ ფუდი რო ჭამოს რა მაგას და შესაბამისად რა თქმა უნდა სასარგებლოა ის სასარგებლო ცხიმი მაგრამ კალორიას იღებს და წონა მაინც ზედმეტია და შესაბამისად ცხიმის შემცირება ძალიან კაია მაგალითად იგივე სალათას მე რო ვიკეთებ ხოლმე ერთ ჩაის კოს ვასხავ ზეითუნისეც იმიტომ რომ თვითონ ესე რომ მოვაყუდო იმდენი წამოვა რომ შეიძლება მე ვერ გავაკონტროლო ამიტომ ერთ ჩემთვის როცა ვაკეთებ მარტო ერთ ჩაის კოს ვაკეთებ ხოლმე და ოჯახისთვის როცა ვაკეთებ ერთ სუფრის კოს ვუკეთებ ხოლმე რომ აი რაღაც ძალიან ზეთში არ ჟიპინებდეს იგივე აჯაბსანდალია თუ ნებისმიერი საკვები რომელსაც ვაკეთებ ვცდილობ რომ მით უმეტეს ხა შეწვას თუ ეხება საქმე ხო საერთოდ ხა შემწვარი ცხიმი არაფერში არ არის კარგი და ძალიან მიხარია თუ ჩემგან დარწმუნებული სასწავლებრივი კულინარი ხარ და უგემრიელესი ხელი გაქვს და ანუ აი რაღაცა კარგი და სასარგებლო თუ მიგაქვს ჩემგან შენაი კარგ ადამიანს ძალიან გამიხარდა ირმა ჩემო ფუსფუსა ოქროს ხელება მადლობა ჩემო საყვარელო ციცი რა ხელი გაქვს საოცარი კულინარი ხარ რამდენი რამე ვისწავლე შენგან ოსპის კატლეტებიც კარგი იქნება თან ოსპი ძალიან სასარგებლოა გემრიელად მიირთვი ჩემო ლამაზო ერთი სული მაქვს როდის გავაკეთებ შენგან დასწავლ ოსპის კატლეტებს მადლობა რეცეპტისთვის იკა დღესაც ვთხოვ და გააკეთეო ანუ ეს ამდენი რაღაცები მქონდა ნაყიდ და არ გავაკეთე თორე ისეთი გემრიელადია რომ ვერ წარმოგიდგენ თან ნახე ძალიან სასარგებლოა რატო უმია ოსპი ანუ კი იწვება მაგრამ ძალიან მალე იწვება და ანუ მოხარშული არ არის ოსპი ანუ ძალიან მალე იწვება და ჯერა რომ თავის ბევრ სასარგებლო თვისებას ინარჩუნებს. ეს კომენტარი მინდა რომ ვიპოვო. უკვე ქვემოთ ჩამოვედი. როსტ გისმენდა ისე მგონია ჩემს აზრებს ყვებიო. როგორ გადავრჩი ვიდეოზე. ფატი საყვარელო ნინი გილოცავ გიორგობა შენი ქმარშვილით უფალი გფარავდეს მუდამ ბედნიერები ყოფილიყავით ფერია ევიტოს ჩაეხუტე ერთი სულ მაქვს შვებულებით რომ ჩამოვიდე ევიტოს ახლოს გავიცნო ჩემი ბავშვობის და თქვენი საყვარელი ადგილის კიკვიძის პარკში შევხვდებითო შევხვდეთ ძვირფასო კიკვიძის პარკში აი ამოდის საკითხვა მინდოდა ხატია რა ღრმა და სუფთა ხარ ვისაც შეუძლია ჩაგწდეს გაგყვეს უბრალოდ არ გინდა დასრულდეს ეს საოცარი სიტყვები ამაოა შენ სხვანაირი ხარ არ ვიცი ვაიმე აი პირდაპირ ჩემს სულს შეეხო ადამიანი ანუ ჩაიხედა და დაინახა ცალცრება და გვანცა რამდენჯერ მიფიქრია შენი ვიდეოს ხურებისას თითქოს ჩემს ფიქრებს ემოციებს და განცდებს ახმოვანებდი ამ ვიდეოზე ზუსტად ესეთი განცდა მქონდა რომ ჩემი სულიდან გამომდინარე საუბრობდი ღმერთო რა ბედნიერებაა წარმოგიდგენია არ მე და შენ ანუ მე არ გიცნობ საერთოდ და შენ სულიდან წამოსულს აზრებს ფიქრებს ისმენ ჩემს სიტყვებს შენ ეს რა მხელა რაღაცა რა მხელა კავშირია ჯერა რომ ჩვენ დაკავშირებულები ვართ
ყველა, მაგრამ არსებობენ განსაკუთრებული ადამიანები, მონათესავესულები, რომელსაც რო შეხვდები, ისეთი განცდა გაქვს, რომ ყოველთვის იცნობთ. ეს საოცრებაა. მადლობა რომ ხართ. მიყვარხართ ძალიან მიყვარხართ. საოცრები ხართ. მადლობა რომ ხართ.